Kutaisi საერთაშორისო აეროპორტამდე რკინიგზა მივა. Საქართველოს რკინიგზის პროექტის იდეამ Kutaisis საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთა მომსახურების შესახებ ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე მოიწონეს. Ხდომა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ხელმძღვანელობდა, მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. ეკონომიკური საბჭოს წევრებმა ასევე იმსჯელეს ენერგოეფექტურობის სახელმწიფო სტრატეგიასთან დაკავშირებით, რომელიც ენერგორესურსებზე მოთხოვნილების მართვის ერთ-ერთ მექანიზმს წარმოადგენს. Ეს ინიციატივით დედაქალაქის მასშტაბით საცხოვრებელი კორპუსების სახურავებზე მზის პანელები მოეწყობა. ასევე ეკონომიკური საბჭოს გადაწყვეტილებით ქართულ ჩაის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის განხორციელება იწყება. რეგიონებში კი შემნახველი მეურნეობა აშენდება. Ეკონომიკური საბჭოს ფარგლებს ჩვენ ვიმსჯელეთ ორი ახალი პროექტის შესახებ, რომელიც წარმოადგენს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ. Პირველი ეს გახლავთ ჩაის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს რეაბილიტაციას იმ მასივებისა, რომელიც წლების მანძილზე იყო ამორტიზირებული და ექვემდებარება რეაბილიტაციას. რა თქმა უნდა, ეს ასევე იმოქმედებს დასაქმების ზრდაზე რეგიონებში, მათ შორის დასავლეთ საქართველოში. მეორე სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ჩვენ ასევე წარმოადგენთ ეკონომიკურ საბჭოზე, გახლავთ შემნახველი მეურნეობების ხელშეწყობის საგრანტო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სამასივრე მეურნეობების, სასაწყობე მეურნეობების განვითარებას ყველა რეგიონში საქართველოში, ვინაიდან ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით 20%-მდე დანაკარგებს ყოველწლიურად მოსავლისა, მხოლოდ იმიტომ, რომ ხდება არასწორი შენახვა და დასაწყობება პროდუქციის. ამიტომ ეს მნიშვნელოვნად წაახალისებს და საბოლოოდ ძალიან დიდ სარგებელს მოუტანს მოსახლეობას.